14 წელი სიყოფილულად რო აფხაზეთის ომში გაიბარა. არავინ არ უცოდნენ. აგერ არის მისი მეთაური, აი, ჩემ გვერდში მოდიოდა ახლა ეს კაცი, მისი მეთაური უშუალო ხელმძღვანელი. რო გაიგო, რო ისიც აფხაზეთში იყო, არ უკრაინაში იბრძოდა, არ მოისვენა და წავიდა. დაწყების დღიდანვე იქ იბრძოდა. აქეთ გვამხნევებდა. აქეთ გვამხნევდა ჩვენ რო ვეუბნებოდით რომ რა ესე როგორ არის, არანაირად ხარ, როგორ ხარ, რა გიჭირს. აქეთ გვამხნევდა, აქეთ ისეთი შემართებით იყო. აი ჩვენ ვერ ვატყოდით რომ რაღაცა ან უჭირს, ან აი ძალიან შემართებით იყო რა, ძალიან შემართებით. ის არის იმ ხელაზე გულანთებული ქართველი დავმარხეთ დღეს, რომ აი სიტყვების გამოცემა მიჭირს ძალიან. ის წეში დაიღუპა. ლემანის წეში უშუალო ბრძოლებში. გამოცეს 150 მმ-იანი ჭურვი ისროს და ესე მას შეეწია.